მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათემხმელის ტარო. ასე თემაზე დაადგება თუ არა საშველი ბოლოს და ბოლოს თქვენს ურთიერთობას, ან იქით, ან აქეთ. დაადგება თუ არა საშველი. Dacă video bolonde, vizați a interesat ce tema, e sagitri, vinți elodebit, anichit, anachit, am urtirtubis, gadați vedas, am sagitris, gadați vedas, mogle trazi, zați concretul pirovneba, dar ce batu gava, urtirtubit, dan raz gadați vedas, da se șemte, crac, smasgul și ceana picri, da se șemte, nahot. Dacă video bolonde, și îl bat kvenit, aviam oit not. Ai am informații გაჟღერების დროს. Ნახოთ, პირველად შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, აი ასე. Და დავიწყოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. Რომელიღაცა გადის, ნახეთ, რომელიღაცა გადის ამ ურთიერთობიდან. Მაგრამ ჩვენ არ ვიცით ეს დროებითი გასვლა თუ სამუდამოდ გასვლა, ხო? Არ ვიცით. Მაშინ ამის მიხედვით ეხლა ვერ უნდა დაგვესრულებინა, რა? Მაგრამ ვაგრძელებთ ეხლა საუბარს. Ვაგრძელებთ. ვიანის თასები ამოვიდა. Ну, რაღაცა კამაცა აქვს ადგილი ალბათ. Შაბაქ დავდოთ ერთი, მაინტერესებს რა მოხდა. Რა მოხდა? Რის საფუძველზე ჩანს კონკრეტული პიროვნების გასვლა? Არ აქვს მნიშვნელობა ქალია მამაკაცია. Ორივეს კესისთვის ვსაუბრობ. Ნახოთ, რა მოხდა, რის საფუძველზე გადისო ეხლა ეს ადამიანი. Აქ ამოვიდა რაღაც ისეთი ნახეთ, გორი სიტუაცია. Აჰა. Ქალბატონი ამოვიდა, შეიძლება ეხლა ქალბატონი მისმენდეს, ძალიან პატივმოყვარე, ძალიან თავის თავზე დიდი წარმოდგენით, საკმაოდ ძლიერი, საკმაოდ ჭკვიანი, საკმაოდ დიპლომატი ქალბატონი. Ფინანსურად ძლიერი, ნახეთ, აი, ფინანსურად ძლიერი, აი, თავისი მყარი ნიადაგი აქვს ამ ადამიანს, იცის რასაც აკეთებს, იცის თავისი საქმე, აი, როგორც აი ყველაფერი აქვს თავთავის ადგილზე ცხოვრებაში. Ცხოვრება აქვს აწყობილი. Და იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ მამაკაცებს აი ასეთი ქალები ცოტა არ მოსოთ, გაურბიან ასეთ ქალებს, რატომ იცით? Მამაკაც არ უყვარს ზევიდან ყურება და იმიტომ არ უყვარს, თავისე უფრო ჭკვიანი ქალი არ მოსწონს, უყვარს როცა თვითონ ბრძანებლობენ, აი ესე. Აბა ვნახოთ ეხლა, აი დავუშვათ, თქვენ ხართ ის ქალბატონი, აი ეს დავუშვათ და ვსაუბრობ ამ ქალბატონზე. Ვნახოთ აბა თქვენი პარტნიორის გრძნობები, თქვენს მიმართ, თქვენი პარტნიორის გრძნობები. Იცით რა არის, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ მას იმედი, როგორ გითხრათ, გაუცრუეთ იმედი და ამ კაცს, ამ პარტნიორს აქვს ორი არჩევანი. თქვენ და კიდევ სხვა. Da, როგორც ჩანს, ეხლა სხვისკენ წავიდა, იქნებ სხვასთან მაინც გაუმართლდეს, ასე ვთქვათ, გაუმართლოს თუ გაუმართლდეს, ხო, რაღაცა ესეთი ორი არჩევანი. Აი, თქვენთან არ გამოუვიდა საქმე, წავიდა ეხლა სხვასთან. Აბა ვნახოთ, ისე მოტრიალებული ეს პიროვნება თქვენგან. Ოფ, ძალიან მოინატრებით, ძალიან დაშჭირდებით ამ პიროვნებას და, ნუ, იცით რა არის, ესეთ ფაქტის წინაშე დადგება, რომ ძალიან საჭირო გახდებით მისთვის და ფიქრობს დაუბრუნდე თუ არა და როგორ დაუბრუნდე, როცა წამოვედი მისგან, როგორ არა დაუბრუნდე. Თქვენ ვერ გაგებედავთ ასე წასვლა, წამოსვლას, თქვენ ისეთი ქალი ხართ. Ნახოთ აბა თქვენი გრძნობები. Თქვენ ხართ ნამდვილი ქველმოქმედი. ქველმოქმედი ამ პიროვნებამ, თქვენმა პარტნიორმა უნდა იცოდეს, რომ თქვენ იყავით მისთვის აი სამყაროდან მოვლენილი დახმარება მისთვის. Და უბრალოდ ვერ შეიღირსა. Თქვენ ნამდვილი ქველმოქმედი, დამხმარე, ნახეთ. Თქვენი გრძნობები ჩანს აქ. Აი ამ თქვენი გრძნობებით ეს პიროვნება სარგებლობდა. Და თქვენს ენერგიაზე, თქვენს ენერგიას მშვენივრად იყენებდა. Ფული არის ენერგია. Ფულს გამოვიმუშავებთ ჩვენ და ჩვენს ენერგიას ვდებთ, ხო? Სამაგეროთ ფულს გამოვიმუშავთ. Ეს ადამიანი სარგებლობდა თქვენი ენერგიით, ანუ თქვენი ფინანსებით.
Nu, iho, pehi, pehi, se gada de bolida, rado mazaram, ce nivrat ksnum da tas. Modi tna hota, barandi ne tchian sam pirone bis da brune pa, picrops. Picrops vargaci, da brune pa, smagram airo gora neirat, e suku verga da utvatia. Picrops ukan da brune pa, smagram tan na hetrahte pa, tavisat ghe barunda, usiamune pa arunda. Tan picrops rom, es chemi situația, dar rado mazaram da dau brunde, me mas vuguar var, es gazi dartsmne bule rot, kven gheguars, gheguart. Da, ai es tu gabedinebs mas ukan davrunebas tore ise. Ise vnahot ki batono, ai gzachans brundeba. Tkventan. Aba vnahot erti tkven ogor miigebt am pirovnebas. Tkveni da misi shekhvedra. Tkveni da misi shekhvedra. Tkven genadrebat es pironeba tavisi minus pliusebianat. Ძალიან კარგად იცით, რომ ამ პიროვნებას აქვს ეს მინუსი, ეს პლუსი და აი გინდათ და გენატრებათ ისეთი როგორც არის. ვნახოთ აბა თქვენი წყენა. კი ბატონო, არის თქვენი წყენა, იმიტომ რომ თქვენ ამ პიროვნებას იცნობთ როგორც ორგულს, მაგრამ მაინც გინდათ ეს პიროვნება, იმიტომ რომ თქვენ სხვა არავინ არ არის თქვენს პირად საკითხებში გესმით, თქვენ პირად ცხოვრებაში სხვა არავინ არ არის, მარტო ეს პიროვნება იყო, რომელიც აი დიდხანს იყო თქვენთან და თქვენ ერთად კარგად გზნობდით თავს. ეხლა თქვენი ემოციური მდგომარეობა, ასე დაფიქრებული ხართ, ფიქრიანი ხართ, გზისკენ იყურებით. აი გზისკენ იყურებით, რას იზავს, რას ფიქრობს, რას გადაწყვეტს, აი ამ ფიქრებში ხართ. Apoi vnahot, raz gada atspec ez pirovne, pa gada atspec imas rom, ai, misi survili ari rom dabrundes, kibatorna dabrundes, mieci tu dro cota hans, utkvenu ba cota igrznos am pirovne, pa am ramdina tzirpasi hart nistvis igrznos. Aha, modi tega dava sahelot periodi, agatet gazapulze. Vnahot gazapulze raz izavs. Gazapulze, gazapulze datgomasan ertat siqvarulis apetkebats xteba, kho? Monatrebis ambavshi. Aba vnakhot erti. Gazapulze misi dabruneba, monatrebis gaghvizeba. Aba vnakhot gznobebis gaghvizeba, misi dabruneba. Gazapulze. Gazapulze fortuna amovida. Fortuna da agertve moqvenili კაცი. მოწყენილი კაცი, რომელიც ნოსტალგიაში იმყოფება, რომელიც მოწყენილობაში იმყოფება და ფიქრობს თავის წარსულზე. ანუ თქვენთან გატარებულ წლებზე, თქვენთან გატარებულ დროზე. ნახეთ, ახსენდება ის კეთილი დღეები და ის მატერიალურად კმაყოფილი დღეები, როგორც იყო თქვენთან. კი ბატონო, არ დარეკოთ, არ დაელაპარაკოთ და ე თვითონ მოვიდეს. Იმიტომ რომ თქვენ უნდა დაურეკოთ ხო, იტყვის რომ აი ეხვეწება. გესმით? აი ნახეთ ამოვიდა ეს პიროვნება. ამოვიდა თვითონ ეს პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს ალკოჰოლი უყვარს, ალკოჰოლი ან მოსაწევი, მე მგონი უფრო ალკოჰოლი. Და როცა დალევს, აი მაშინ უფრო ახსენდებით, მაშინ უფრო მიდის ემოციებში. Ხო, ნუ ეს შეუმდგარი პიროვნება, ეს თქვენც იცით და ახალი არ არის, შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც აინტერესებს კეთილდღეობა, მონეტები და ქალი თუ იქნება, რატომაც არა და თქვენთან ეს ყველაფერი ჰქონდა. Და ვნახოთ აბა მისი დაბრუნება. კი ბატონო, თქვენ ერთად ჩანხართ ისევ მომავალში, მაგრამ რა არის იცით, კითხვის ნიშნებია. აი ეს ურთიერთობა, მე მგონი თქვენ გიჭირავთ. თქვენ გიჭირავთ, აი როგორ გითხრათ, თქვენ რაღაცა ძალისხმევით, რომ იყოს თქვენთან, რომ იყოთ მასთან და რაღაცნაირად წამახალისებელი ბონუსები აქვს თქვენგან, თუმცა თქვენ ყველაფერს ამჩნევთ მას, იცით მისი მინუსები, აცნობიერებთ მის ორგულობასაც, ყველაფერს ხედავთ, ყველაფერს აბსოლუტურად რომ ხედავთ მის შოუმდგარ პიროვნებას, მაგრამ მარტოობას მაინც გირჩევნიათ, რომ ის იყოს თქვენს გვერდით. გესმით? იმდენად არ შეგიძლიათ მარტო ყოფნა. Მე მესმის თქვენი მარტო ყოფნას, ისევ ჯობია, რომ ასეთი პიროვნება კავდეთ გვერდით. რას იზავთ? თლიანად იდეალურები არავინ არ ვართ.
ai nahet chans, chanhart tkuen, marto, da gaskerit gzas, rodis mobrundeba, rodis mova. Da vnahotaba, gazapholis bolos. Gazapholis bolos, ogor prgur khedavt tkuen ertat. Gazapholis bolos, ogor khedavt tkuen ertat. Ogor nahot. Samartlenobis arkani amovida 50-50-a. Ki batono. Ghtis matritsi, ghtis shetsevna chans. Ghtis shetsevna pirovneba, romelis gasulia tkveni tskhovrebidan da isev modis. Ai nakhet. Shekhedet. Ghtis madli samqarudan roitqven martla sachukarivit aris es pirovneba, imtoro თქვენს გვერდით იყო, ასე თუ ის ორგულია თუ რა იყო, თქვენ გვერდით იყო და სითბოსაც გაჩვენებდათ და აი ნახეთ, ჩანხართ ერთად გაზაფხულის ბოლოს. Ანუ ეს გადაფარავს აი ამას და რჩება აი ეს ღვთისმადლი და თქვენ ერთად. Აი ესე. Გაზაფხულის ბოლო თვეს თქვენ ხედავთ ერთად ტარო. Gisurep ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგატყოფნას და ღვთისშეწევნას. Რამდენი ხანიც იქნებით ერთად, იყავით ერთად, როცა მოგვეზრდებათ, მე უკვე აღარ იქნებით. Ну აი ასე. Ეცადეთ რომ იყოთ ერთად, გაუფრთხილდით ამ გზნობას და ამ ურთიერთობას. Აი ესე ჩემო კარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, აროსთვის და აროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Холо мат висас могесуреобат персоналура тарос гашл шегизлия дамирекот 599577343 вимеуреб 599577343 WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. Pe tine, repa, cargat, opreda, uite, șețevne, conodet. Mama, o să-l șocotrate.